Amerikas aeroportebshi usaptqobis zomebi gamgatsrda qvela mgzavris bardi detalurat shemotsmdeba asapetkebeli nyutierbebis aghmosachinat ki akhal teknologiebis gamoiqeneben mgatsri zomebis migeba mas shemde gaqta sajiro rats 29 oktobers yemenidan amerikashi mimaval tvitmkhinavze amanati asapetkebeli nyutierebit aghmoachines amerikis spetsamsaghurebis ganzkhadebit incidentis ukan alkaides terroristebit gana da iseni amerikashi teraktebis ganxortsilebas apireben Amerikas შეერთებულმა შტატებმა უსაფრთხოების ზომები გაამკაცრა. სატვირთო მანქანები, თვითმფრინავები და ავიახაზების მგზავრები ახლა უფრო მკაცრ შემოწმებას გაივლიან. ძალოვანი სტრუქტურები იმაში დარწმუნებას ცდილობენ, რომ ქვეყანას ნებისმიერ საფრთხეზე რეაგირება შეუძლია. განგაში მას შემდეგ გამოცხადდა, რაც სპეცსამსახურებმა იემენიდან ამერიკაში მიმავალ ორ თვითმფრინავში საეჭვო ამანათები აღმოაჩინეს. Kompanija UPS-ის რეისი, რომელიც იემენიდან ჩიკაგოში მიემგზავრებოდა, ბრიტანულ აეროპორტ აღმოსავლეთ მადლინდაში მას შემდეგ დააგავეს, რაც მის ბორძე საეჭვო ტვირთი აღმოჩნდა. ამანაჩი სამელნე კარტრიჯი იდო, რომელიც ასაფეთქებელ მოწყობილობად იყო გადაკეთებული. აეროპორტის გარკვეული ნაწილი დაიკეტა, თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ეს მხოლოდ მულაჟი იყო. მეორე სატვირთო ტვირთი დუბაიში აღმოაჩინეს. ამ შემთხვევაში ამანათი იემენიდან იყო გამოგზავნილი. შექმნილი ვითარების გამო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იემენიდან გზავნილებისა და ამანათების მიღებაზე უარი განაცხადა. We have been working closely with our US counterparts. ჩიკაგოში მიმავალ თვითმფრინავში საეჭვო ამანათის აღმოჩენის შემდეგ ჩვენს ამერიკულ კოლეგებთან მჭიდროდ თანამშრომლობდით. მე ვესაუბრე ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების გენერალურ მდივანს, ჯანეტ ნაპოლიტანოს. საეჭვო პაკეტი იემენიდან იყო. ამჟამად ის სასამართლო ექსპერტების ექსპერტიზის ჩასატარებლად გადავეცით. ამანათი ასაფეთქებელ ნივთიერებას მართლად შეიცავდა. ამერიკის სპეცსამსახურები ეჭობენ, რომ ტერაქტის განხორციელებას ალ-ქაიდას იემენის განყოფილება გეგმავდა. ინციდენტთან დაკავშირებით ოფიციალური განმარტება ბარაკ ობამამაც გააკეთა. მისი განცხადებით მასსა და იემენის პრეზიდენტს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. ორივე ლიდერი თანამშრომლობის გარკვეულობაზე შეთანხმდნენ. ჩვენ განმოგძობთ უსაფრთხოების დამატებითი ზომების განხორციელებას იმდენხანს, რამდენიც ჩვენი მოქალაქეების დასაცავად დაასაჭირო. ასევე გავაცი ბრძანება, რომ საეჭვო ამანათების წარმომავლობის დასადგენად ძალისხმევა არ დავიშუროთ. ვიცით, რომ არაბული ნახევარკუნძულის ალ-ქაიდა ტერორისტული დაჯგუფება, რომელიც იემენში მდებარეობს, ჩვენს სამშობლოზე, ჩვენს მოქალაქეებზე, მეგობრებსა და მოკავშირეებზე თავდასხმას გეგმავს. დიდ ბრიტანეთსა და დუბაიში მომხდარი ინციდენტების შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების ძალოვნებმა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ჩასული თვითმფრინავები შეამოწმეს, თუმცა საეჭო არაფერი აღმოუჩენიათ. ცოტათი საშიშია, როცა იცი, რომ მშვენიერი არდადეგების შემდეგ რაღაცა შეიძლება არასწორად წავიდეს, თუმცა მაინც აქ ვარ. ყველაფერმა კარგად ჩაიარა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. არც ერთმა ჩვენგანმა არ იცოდა, თუ რა ხდებოდა სინამდვილეში. გითხეს, რომ ჩვეულებრივი შემოწმებაა. სულ ესაა. გვითხრეს, რომ უსაფრთხოების მიზნით დამატებითი შემოწმება ჩაატარეს, მაგრამ არ გვესმოდა, თუ რატომ მოხვებოდნენ ჩვენს თვითმფრინავებს რეაქტიული გამანადგურებლები. უსაფრთხოების ზომების გამკაცრება ამერიკას შარშანაც მოუწია. მაშინ თვითმფრინავში, რომელიც იემენიდან ამერიკაში მიემართებოდა, ტერორისტმა ასაფეთქებელი მოწყობილობის ამოქმედება სცადა, თუმცა ის დროულად დააკავეს. ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურში ამბობენ, რომ მოსალოდნელ ტერაქტებზე მთავრობა ჯერ კიდევ ერთი თვისტინ გააფრთხილეს, სადაც ზურგის ცნობით ტერორისტები თავდასხმებს ქიმიური ან ბიოლოგიური კომპონენტების გამოყენებით აპირებდნენ.